დავიწყოთ. სადავრი ავტორია იენ მაკივენი. ამერიკელი. ინგლისელი. ვინ დაწერება შეაჩუქი? აგაკი. სწორია, რომელ საუკუნეში გამოიცა თაგვებსა და ადამიანებზე? მეოცე. სწორია, ტოლკინთა რა არსება შილობი? შემდეგი. ობობა, რომელი წელის პერსონაჟია გუსტავ ფონ აშემახი? შემდეგი. თომას მანის დაასრულეთ ვაშკაცა გულირკინისა აბჯარი თუნდა? ხმისაო. ხისაო, რაფერია? ზაღლის იმენონის სიგნის სათაურში ყვითელი, რომელი წელის პერსონაჟია მაცი ხვიტია? შემდეგი. ფურცელაძის რაინას დაიწერა სოლარისი? ინგლისურად. პოლონურ სადავრი ეპოსია სიმღერა როლანზე? ფინურ. ფრანგული ვის დაუსრულებელი რომანი ევროპა გალიაში? შემდეგ. გამსახურდიეს რომელი სუპერგმირის შეყვარებულია მერი ჯეინი? სპაიდერმენი. სწორია, ტონი მორისონის ქებათაკება? სოლომონისა. სწორია, რომელ წიგნში ხვდებით ემა უთაუს? ისა, შემდეგი. ემა ვინ დაწერა ქარის ჩრდილი? შემდეგ. კარლოს რუის საფონმა სადავრი ავტორია ჯეკ ლონდონი? ბრიტანელი. ამერიკელი ნანა ოქტიმიშვილის მსხლების? ნინდორი. სწორია, რომელ საუკუნეში გამოიცა იისფერი? მეოცე. სწორია, სოფოკლესთან ვის გამოცანას გამოიცა ოიდიპოსის სფინქსის, რომელი მწერლის ნამდვილი სახელია ლეო შენგელაია? ლეო ქიაჩელი. სწორია, რაინას დაიწერა თათრების უდაბნო? შემდეგი. იტალიურად. დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა და ნინიმ დააგროვა 7 სწორი პასუხი. გავამხნევოთ აპლოდისმენტებით ნინიმ.